დელობა ჩვენი გადაცემა შემოგვიერთ ავტოგვასალია რუბრიკით ამბები დილი დილომშვიდობის ავტო დილომშვიდობის მოგისმენთ რა ამბებზე შეაჩერებ ყურადღებას მოგესალმებით მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს ვინაიდან 2016 წელი გამოცხადდა ვეფხისტყაოსნის წლად წინა ბლოკშიც ვეფხისტყაოსნის შესახებ საუბრობდით და მეც შევცდები რომ აი ამ თემასთან დაკავშირებით საინფორმაციო უბრალოდ საინტერესო ინფორმაციო მოგაწოდოთ კორეაში სეულის იონსეის უნივერსიტეტის პროფესორის ჩო ჯუკვანის მიერ კორეულ ენაზე ნათარგმნის შოთა რუსთაველის პოემა ვეფხისტყაოსანი გამოიცა. ამის შესახებ ინფორმაცია საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. სამინისტროს ცნობით ჩო ჯუკვანი ქართულ ნაწარმოებზე 10 წლის მანძილზე მუშაობდა, აღსანიშნავია რომ ვეფხისტყაოსანი კორეულ ენაზე ნათარგმნი პირველი ქართული ლიტერატურული ნაწარმოებია. პროფესორი ვეფხისტყაოსანზე საკუთარი კვლევითი ნაშრომის გამოქვეყნებასაც გეგმავს. ნაწარმოების თარგმნის პროცესში კორეულ პროფესორს კონსულტაციებსა და დახმარებას აღმოსავლეთმცოდნე პროფესორი გურამ ჩიქოვანი და ქალაქ სეულის ჰანკუკის უცხო ენათა უნივერსიტეტის ქართველი მაგისტრანტი რუსუდან ფირცხალავა უწევდნენ. ძალიან კარგი სიახლეა და მნიშვნელოვანი. ნამდვილად კარგი სიახლე და კიდევ ერთი საინტერესო ამბავი მსოფლიოს ხუთ ყველაზე ლამაზ დამწერლობას შორის საქართველოს მესამე ადგილზე გავიდა. აღნიშნული შესახებ ერთ-ერთი ინტერნეტ გამოცემა წერს, სადაც ქართული დამწერლობის შესახებ მკითხველს საინტერესო ინფორმაციას აწვდის და ერთგვარ პოლიტიკურ შეფასებასაც აკეთებს. პირველ ადგილზე ბირმული ამბანია, რომელიც მრგვალი ფორმებისგან შედგება, მეორე ადგილს ცეილონური ამბანი იკავებს, რომელიც მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მდიდარ ამბანად შეიძლება რომ ჩავთვალოთ. ხოლო მესამე ადგილზეა ქართული. აქვე მოკლე ინფორმაციაა დატანილი და როგორც გამოცემაში აღწერილი ქართული ამბანი მეტად დახვეწილია და იგი არაბულსაც წააგავს. მისი ბავშვური სიმარტივე მომრგვალებულ ფორმებში აისახება. შემდეგ საინტერესო სიახლეს გაგაცნობთ. ფრანგული კომპანია სმუვი თბილისში ველობილიკების მოწყობას გეგმავს. ეს ამბავი ალბათ ყველაზე მეტად მათ გაუხარდებათ, ვინც ჯანსაღი ცხოვრების წესით არის დაკავებული და ველოსიპედით სარგებლობს. საქართველოში კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით უკვე დათვლილია, რა რაოდენობითაა შესაძლებელი დედაქალაქში ველობილიკების და ველოპარკირების ადგილების მოწყობა. კომპანია სმუვის წარმომადგენლები მზად არიან ნებისმიერ დროს ჩამოვიდნენ თბილისში და ადგილობრივ ხელისუფლებას შეხვდნენ. აღსანიშნავია, რომ მსგავსი პროექტი კომპანიამ 2011 წელს ბათუმში განახორციელა. ველობილიკების მოწყობის გარდა ის ველოსიპედების გაქირავებასაც გულისხმობს. აქვე გეტყვით, რომ სმუვი მსოფლიოში ერთ-ერთი ცნობილი და წარმატებული კომპანიაა. მას წარმატებული ინვესტირება საფრანგეთის 10 ქალაქში აქვს გაკეთებული. გარდა ამისა, 460 ველობილიკი 12 ქვეყნის 20 ქალაქში მოაწყო. ძალიან კარგი სიახლე, დიდი სიამოვნე თვითონ გაგებლებდი ველოსიპედით თუ იქნება ბილიკი. ბილიკი თუ იქნება, ესე იგი მანქანაზე იყვი უარს, ხო? არა, მანქანაზე უარს არ ვიყვი, ვერ ვიყვი ფიზიკურად, იმიტომ რომ თბილისში სამწუხაროდ ყველგან ვერ გადაადგილდები ალბათ ველოსიპედით, მაგრამ თავისთავად კარგი სიახლეა და განსაკუთრებული ცხოვრების წესი არის, რაღაცნაირად გართობოცა სასიამოვნო კარგი მომენტი. თავისი მასშტაბებითაც ახლა მანქანა და ველოსიპედი განსხვავდება შესაბამისად, ორივე საჭიროა. თუ კი ბატონო, მაგრამ ორი ადგილზე გადაადგილდები და შეგიძლია რომ გადაადგილდე ველოსიპედი და არა მანქანით. ყველამ ხრ კარგია. და ძალიან ბევრი გადაფრთხილებაა, თქვა რომ თუ ნამდვილად უახლოეს მომავალში მოეწყობა ველობილიკები, აუცილებლად ვისარგებლებ ველოსიპედებით, იმიტომ რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტით. თუმცა ინფოზე დღესდღეობით რაც ხდება დედაქალაქში გაუთავებელი საცობები და შეუძლებელი გადაადგილება შესანიშნავია ნამდვილად. ნამდვილად. კიდევ ერთ ამბავს გაგაცნობთ, ფიქრობ რომ საინტერესოა. რამდენიმე დღის წინ Facebook-მა დააჯილდოვა 10 წლის ბიჭუნა სახელად ჯანი. მან Instagram-ს პროგრამული ნაკლი უპოვა, რომლითაც სხვისი კომენტარების წაშლა შეეძლო. ჯანმა აღმოჩენის შესახებ Facebook-ს მისწერა და კომპანიისგან საჩუქრად 10000 ამერიკული დოლარი მიიღო. ამერიკულმა მედია გამომცემლობებმა ახალგაზრდა ჰაკერისგან წერილი მიიღეს, სადაც ის თავის სხვა აღმოჩენებზე საუბრობს. მოგესალმებით ინტერნეტ მომხმარებლებო. მე ჯანი ვარ. მინდა ამ წერილში Facebook-ს მადლობა გადაუხადო იმ ჯილდოსთვის, რაც გამომიგზავნა. ამ თანხით საკუთარ თავს საუკეთესო დაბადების დღეს მოუწყობ. სხვათა შორის ეს ბიჭუნა ირწმუნება, რომ Facebook-ს კიდევ 9 ნაკლი აღმოუჩინა და თითოეული მათგანისთვის 1000 დოლარს ითხოვს. პატარა ბიჭუნას თქვით, მან ასევე პრეზიდენტ ობამას გვერდი გატეხა, სადაც უმრავი წერილი დახვდა, მაგრამ რადგან მისი საყურელი ფილმის Avengers-ის ახალ სერიაზე არაფერი ეწერა, უბრალოდ დატოვა მისი Facebook-ის Facebook. ჯანი კი არა გენიოსი ყოფილა. ნამდვილად ახალგაზრდა გენიოსი 10 წლის ბიჭუნა. და რუბრიკის ბოლოს იახლე 104 წლის ქუჩის ხელოვანი შოტლანდიის ქალაქებს ფერადი ქსოვილით რთავს. გრეის ბრეტი შესაძლოა ყველაზე ასაკოვანი ქუჩის არტისტი იყოს მსოფლიოში.
ასოთხიწლის გრეისიმ ქსოველთა კლუბ საუთ სტრომერსის წევრია, კლუბი ფერადი ქსოვილებით რთავს შოტლანდიის ქალაქებს. შტორმერები თავიანთ პროექტს ერთი წლის განმავლობაში საიდუმლოდ გეგმავდნენ. 2015 წლის სექტემბერში მათ შოტლანდიის ქალაქების მორთვა თავიანთი შექმნილი ფერადი ქსოვილებით დაიწყეს. ქსოველებმა ფერადი ქსოვილებით შემოსეს ღობეები, ტელეფონის ჯიხურები, მოაჯირები, ველოსიპედები, ხეები და ასე შემდეგ. პრეტი, რომელიც 1910 წელს ლონდონში დაიბადა და სატელეფონო ოპერატორად მუშაობდა, ჟურნალისტებთან საუბრისას თავისი ნამუშევრებით განცდილ სიამაყეს არმალავს. სიამოვნებს, რომ ჩემს ქმნილებებს ყველა ხედავს და ქალაქი ლამაზად გამოიყურება. ვფიქრობ, რომ მართლაც ალამაზებს ეს კალბატონი მთელ ქალაქს და მით უმეტეს, როგორც უკვე აღნიშნე, 104 წლის არის ეს ძალიან ნიჭიერი კალბატონი. ნამდვილად ალამაზებს ალბათ იმ ქალაქს და არა მარტო ქალაქს. სამყაროს ალამაზებს ესეთი კალბატონია ამასაში. რაღაცნაირად ორიცოთი ვნახეთ ვიდეო და მართლა რაღაც საოცარი დადებითი მოხდა მოდიოდა და თან დღემდე რო ზრუნავს ამასაკში კიდე რაღაცა გაუკეთეს ქალაქს. თუ მინდორებით გამოუჩნდება ძალიან კარგი. მისაბაძი მაგალითია. დიდი მადლობა ავთო, შენ გვილამაზებ ხოლმე ჩვენს ერთ-ერთი საინტერესო ინფორმაციით, უღმესი მადლობა. იმედი მაქვს, რომ აკურებელი პოზიტიურ განწყობაზე დადგა და მთელი დღის მანძილზე გაყובת ეს განცდა და განწყობა. მე დარწმუნებული ვარ ხოლმე, რომ შენთან შეხვედრას ყოველთვის განსაკუთრებით თელის მაყურებელი. ძალიან მესიამონება თუ ასე არის. გამოდის. დიდი მადლობა ავთო. ავთო გვასალია იყო ჩვენთან ერთად სტუდიაში.